ქართველ პოეტს სოსო ნადირაძეს გადაუდებელი ოპერაცია ესაჭიროება, თუმცა ამის სახსრები მწერალს არ აქვს. მის დასახმარებლად ჩატარდა საქვემოქმედო აქცია, თუმცა საოპერაციოდ დამატებით 10000 ლარია საჭირო. პოეტი თავის გადასარჩენად წიგნის გამოცემას გეგმავს, მხოლოდ სრული ტირაჟით გაყიდვის შემთხვევაში შეძლებს გულიშუნტირების თანხის შეგროვებას. ხაგისფერი ჩადრის ავტორი სოსო ნადირაძე ახალი წიგნის გამოცემას გეგმავს. რომანმა ქულდაფქულ სიარული ამერიკელებში დიდი გამოხმაურება გამოიწვია და შემდეგ ითარგმნა კიდეც. დღეს კი ავტორი მის გამოცემას მხოლოდ ერთი მიზნით აპირებს: თავისი ოპერაციისთვის თანხის შესაგროვებლად. წყალწაღებული ხავს ეჭიდებოდაო, არ ვიცი რა გამოვა ეხლა, მაგრამ რახან ეს 2000 აღარ ყოფნის. ამ ოპერაციას გადავწყვიტე, რომ სასტრაფოდ გამოვცე ეს რომანი, დავადო 10 ლარი, 1000 ტირაჟი. იქნებ ვინ უცებ გავყიდოთქო, თუმცა ესეც შეიძლება ფანტასტიის სფეროა. 90-იანი წლებიდან სოსო ნადირაძეს ლექსების როა კრებული და ერთი რომანი აქვს გამოცემული. მის გახმაურებულ რომანს ხაკისფერ ჩადრს მწერლები უნიკალურად მიიჩნევენ. მისი ხაკისფერი ჩადრი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თხზულება, რაც ბოლო წლებში შეიქმნა. და ნაკლებად არის დაფასებული. ჩვენი მხრივ, ჩვენი ჟურნალი, ჩვენი მწერლობა ცდილობს, რომ ყველანაირად ამოუდგეს მხარში, არამარტო მისი თხზულებანი ბეჭდოს, არამედ მასზეც ბეჭდოს. ჩემმა მეგობარმა მისი ლექსები გამომიგზავნა ამერიკაში. მიუტანე ქართულ-რუსული გაზეთი გამოდის ნიუ-იორკში, დავითის ფარი. გაზეთის რედაქტორმა მთელი გვერდი მიუძღვნა სოსოს ლექსებს. ქარგაუხტერი ციხეების ავტორი ახალ ლექსებს ფეისბუქის გვერდზე აქვეყნებს. კრებულების გამოცემის სახსრები არ აქვს, თუმცა ამ ეტაპზე თავის გადასარჩენად წიგნის გამოცემა ერთადერთი იმედია.